Tamar Jabnidze, ოჯახის წევრებთან ერთად ვაჟის ამირან ჯაბნიძის დაკავებას აპროტესტებს და სამართალ დამცველებისგან საქმის ხელახალ გამოძიებას მოითხოვს. მისი განცხადებით ბათუმში ერთ-ერთ რესტორანთან სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას ერთ-ერთ მოქალაქესთან შელაპარაკება მოუხდა. ხარების გაშველებისას მისი ვაჟი ამირან ჯაბნიძე სიტუაციის განმარტვას ჰაერში გაზის იარაღის გასროლით შეეცადა. მისი დაკავების მიზეზი სწორედ ეს გახდა. ოჯახის წევრების განცხადებით გამოძიება არასწორად წარიმართა. ქვა მომადლა, ქვა კერა აკო დახლში არ ვიცი. და ფეხი ამოადგე, მაშინ ვიცხი იქენი. ტელეფონზე დავასტალი, ტელეფონზე დურეგე, პოლიციაში დემელეგა და ბაღანასა მოხდი. ამასო ბაღანა მოვარდა ჩემ. და ბაღანა ხაიში ისოლა იყო 50 მეტროიდან სიმაღლეს. რატო ქონდა იარაღი თქვენო აშს? ჩემ შვილის ქონდა გაფორმებული ოფიციალურად. რატო არის ამ არასამართლიანი ბრალდებოდა იმ დროს ჩემი შვილი იქ სტაიანკაზე სასანდარში არ იმყოფებოდა. დარეკვის შემდეგ მივიდა. Da polisya წერს რომ საზანდარში არ შეუშვა ამირამ ჯაბნიძე. Იქ მუშაობდა ჩემი მეუღლე. 4 წელია მუშაობდა სტაიანში. ხო და უფროსიდან დავალებული ქონდა რომ არავინ არ შეეშვა მაწანწალები. რესტორან საზანდარის ადმინისტრაციაში აცხადებენ რომ თამაზ ჯაბნიძე მათი თანამშრომელი არ არის და არც მისი შენობაში შემოშვება აუკრძალავთ. საზანდარის თანამშრომლები ინციდენტს პირად ინტერესს უკავშირებენ. ჩვენ თან თუ ვინმე შემოდის დაცვის პოლიცია ჩვენ ყავ ჩვენი ვიქტორია დაცვა საზანდარის პირადი დაცვა და ის უყურებს ხოლმე და ის არ უშვებს თვითონ თორე ახლა სხვა არავისი ჩვენ არ დაგვებავალებია განსაკუთრებით ახლა ჩვენი არა თანამშრომელს რატო უნდა დაგვებარებია რომ ვინმე არ შემოეშვა ადვოკატის განცხადებით გამოძიება უგულებელყო ის ვერსია რომ ამირან ჯაბნიძე თავდაცვის მიზნით აღელვების ნიადაგზე მოქმედებდა ავთანდილ დიასამიძის განცხადებით ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს განელოდება პასუხს საპროცესო შეთანხმებასა და გირაოს შეფარდებასთან დაკავშირებით გამოძიება უგულებელყო ამ შემთხვევაში ესე იგი შემთხვევაზე რომ აღმოჩნდა ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი უშუალოდ მამის თხოვნით რომ იქ იმ მომენტში არანაირი ხალხის თავშეყრას ადგილი არ ქონია არანაირი ესე იგი როგორც ასე ლანძვაგენებას ჩემი დაცვის ყოფის მხრიდან აქ იყო უბრალოდ სხეულის დაზიანება მიიღო მსუბუქი დაზარალულმა და ეს დანაშაული მოხდა აღელვების ნიადაგზე და იმ შემთხვევაში თუ კი სააპელაციო სასამართლოს არჩევს არ დააკმაყოფილებს და ბრალდება და უმტკიცდება ამიდან ჯაბნიძეს 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება ჯაბნიძეების საქმის ხელახლა გამოძიებას ეთხოვენ მანამდე კი პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ